ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ჩასაბარებელ არჩევით საგანთა სიას შესაძლოა სამოქალაქო განათლება დაემატოს. უმაღლეს სასწავლებლებს ეს ინიციატივა შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა შესთავაზა. მაია მიმინოშვილის თქმით, ეს წინადადება ჯერ განხილვის სტადიაშია. როდესაც ქვეყანას აქვს პრეტენზია დემოკრატიული ქვეყნის შენების, დემოკრატიულ ქვეყანას აშენებს სამოქალაქო და დემოკრატიული საზოგადოება, რომლის თითოეულ წევრს აკისრია სერიოზული პასუხისგებლობები და უფლებები. ეს თუ სათანადოდ გაცნობიერებული არ არის, მაშინ თავი უნდა დავანებოთ დემოკრატიული სახელმწიფო შენებაზე ფიქრსაც კი. საჯარო სკოლებში სამოქალაქო განათლება 2005 წლიდან ისწავლება. პედაგოგი მირანდა გორგოშაძე ამბობს, რომ თავდაპირველად საგნის მიმართ ნაკლები ინტერესი იყო, თუმცა მისივე თქმით მდგომარეობა თანდათან მნიშვნელოვნად გამოსწორდა. თავდაპირველი ინტერესი მინდა ვაღიარო, რომ არც თუ ისე მაღალი იყო, ზოგადად საგნისადმი დამოკიდებულება ცოტა არ იყოს ზერელე გახდა. მას შემდეგ რაც უფრო საინტერესო აქტივობები შევთავაზეთ გარდა საგაკვეთილო პროცესისა მოსწავლეებს, მათი სამოქალაქო ცნობიერების გაზრდისა და სამოქალაქო ცხოვრების გამრავალფეროვნების კუთხით გაიზარდა და ინტერესებაც. არის თემები, რომლებიც ჩემი აზრით არის საჭირო თინეიჯერების განსაკუთრებით. მიმდინარეობს კლასში მსჯელობა ამ თემაზე, სხვადასხვა ფილმებს ვნახულობთ ამის შესახებ, სხვადასხვა მაგალითებს და საკმაოდ საინტერესოა. სამოქალაქო განათლებას პედაგოგები ხშირად მეორე ხარისხოვნად მიიჩნევენ, აცხადებს რევაზ ოკუჯავა. სამოქალაქო განათლების ტრენერი ფიქრობს, რომ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ახალი საგნის შეტანა მასწავლებლებში მოტივაციას გაზრდის. სკოლებში გაიზრდება მასწავლებელთა მოტივაცია, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ დღეს რატომღაც თვლიან, რომ სამოქალაქო განათლება არის მეორე ხარისხოვანი საგნების რიგში. ჩვენი გაუცნობიერებლობა ბევრ საქმეში, რაც კონკრეტულად რასაც ქადაგებს სამოქალაქო განათლება, არის უბრალოდ ის დემოკრატიული პროცესების სწორად არცოდნა. სამოქალაქო განათლების მისაღები გამოცდების ჩამონათვალში შესაძლო დამატებას განათლების ექსპერტი დადებითად ახასებს. ლევან გობაძეს დემოკრატიული სახელმწიფოს შენებაზე საუბარი ნაადრევად მიაჩნია, მანამ სანამ ქვეყანაში სამოქალაქო განათლების დონე არ ამაღლდება. თუ ჩვენ არ გვექნება მაღალი სამოქალაქო ცნობიერების და სამართლებრივი კულტურის მქონე მოქალაქეთა დიდი რაოდენობა სახელმწიფოში, ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოს ვერანაირად ვერ ავაშენებთ. ერთიან ეროვნულ გამოცდებში სამოქალაქო განათლების საგნის შეტანა 2015 წლიდან იგეგმება.